საქართველოს რკინიგზა ამ აქციაში უკვე დიდი ხანია ჩართულია, მაგრამ ჩვენ ფილიალ მგზავრთა გადაყვანა დღეიდან აქტიურად ჩაერთო. ძალიან ბევრმა ხალხმა გამოთქვა სურვილი, დაახლოებით ჯერჯერობით, როგორც ვიცი, ერთი 500 კაცი არის მსურველი, რომ გაიღოს სისხლი და რა ვიცი, ჩემის აზრით ძალიან კარგი აქცია, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თითოეული ჩვენგან გაღებული სისხლი თითოეულ ლეიკემიით დაავადებულ ბავშვს გადაარჩენს. საქართველოს რკინიგზა ჩაერთო აქციაში გაიღე სისხლი აჩუქე ბავშვებს სიცოცხლე. თანამშრომლები აბარებენ სისხლს ლეიკემიით დაავადებული ბავშვებისათვის, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, არის ძალიან დიდი აქტივობა თანამშრომლებში და მინდა დიდი მადლობა გადაუხადო მთელს კოლექტივს. მოხარული ვარ, რომ ჩავერთე ამ აქციაში, ეს ძალიან კარგი საქმე გაკეთდა და მოუწოდებ სულ ყველას, რომ გაიღოს სისხლი და გადაარჩინოს სიცოცხლე.